Targobrivi economicis comitet se apire, ben rom, kidavert meuret usmen, tu arstebi meuret hteban, atia turnavas musmena, Sandro Rakuyashvili kuyertsteba, pirda pereterši, Sandro mogesalmebit, matlobas gikhdit, imistvis rom miqebt gadatsemashi monatsileobas. Ai როგორც ცნობილია, დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტმა მოკლედ თურნავას კანდიდატურას მხარი დაუჭირა და თქვენ და ბექა ლელუაშვილი აღმოჩნდით ოპოზიციიდან ის ორი ადამიანი, რომლებმაც თავი შეიკავეთ. Აი ეს თავშეკავება რას ემსახურება ეს რომ გითხრათ? Ah, მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. Ხო, მიხვდეს იმისა, რომ რეგლამენტით არ შეიძლება თავის შეკავება და ფაქტობრივად წინამდები ვიყავით. Ეხლა დაიწყება მეორე კომიტეტი დაიწყება საფინანსო საბიუჯეტო, სადაც უფრო შინაარს უფრო დისკუსია იქნება იმედია, იმიტომ რომ დარგობრივი კომიტეტზე თუ აკვირდებოდით, ძალიან ზედაპირულად გავიარეთ ეს ყველაფერი და არ ქონდა შესაძლებლობა ღრმა შევსულიყავით სხვადასხვა საკითხებში. Და რადგან ეხლა სპეციალიზირებული კომიტეტი გვექნება, იქ მე მართლა მაინტერესებს ნათია თურნავას წარმოდგენები მონეტარულ პოლიტიკაზე. Მე იქიდანაც უკვე მოვისმინე, არანაირი რაღაც ოპტიმიზმი არ მაქვს, იმიტომ რომ გამოდის, რომ ჩვენ ვირჩევთ საბჭოს წევს, რომელსაც პრეტენზიები არ აქვს ეროვნულ ბანკთან 3%-იანი ინფლაციის პირობებში, მაგრამ ნუ მაინც ბოლო შანსი დაუტოვე, ასე ვთქვათ, რომ ახსნას თავის პოზიციები, ხედვები და უკვე ამ კომიტეტის შემდეგ ჩამოვაყალიბებს. Რა გაინტერესებთ კარგად რომ უთხრათ უფრო მარტივ ან მონეტარულ პოლიტიკასთან დაკავშირებითო, ხო? აი რა გინდათ, რისი მოსმენა გინდათ ნათია თურნავასგან, რომელმაც თქვა რომ ანუ ამ ასე ვთქვათ პოზიციაზე წარდგენის დროს, ანუ პრეზიდენტმა ჩემი წინა გამოცდილება გაითვალისწინა, ანუ ის რომ კარგი გამოცდილება ჰქონდა ამ მიმართულებით ეკონომიკური კუთხით. Რა გაინტერესებთ? Აი რა გინდათ კონკრეტულად? Თქვენ სანდრო აქვე დავაცხადებთ თქვენ მისი გამოცდილება როგორც ეკონომიკის მინისტრის და ზოგადად მისი რაღაც ეკონომიკური მიმართულებით ხედვები, ხომ ამდენი წლის განმავლობაში ბუნებრივი არ ვიცი, ალბათ გეცოდინებათ. Რა ხედვები აქვს ნათია თურნავას, ეს არ აღმოჩნდა საკმარისი, რომ თქვენი პოზიცია ჩამოაყალიბოთ, მხარს უჭერთ თუ არა მის კანდიდატურას? Თუ მაინდამაინც აი მონეტარულ პოლიტიკაზე უნდა მიიღოთ პასუხი და მერე იღებთ გადაწყვეტილებას. Იცით რა შეასაქმე? ეს პროცესი ეროვნული ბანკის საბჭოს არჩევის სიამდვილეში ფაქტობრივად ჩვენ ახლა საუბრობთ ეროვნული ბანკის მომავალ პრეზიდენტთან. Და ეს პროცესი საკმაოდ ხანძლივი იყო, ბევრი სხვადასხვა დისკუსიები იმართებოდა ამ დღემდე. Ასე რომ ზოგადად ძალიან ბევრი პრობლემა ეროვნულ ბანკში დაგროვებული. ეს არა მარტო ინფლაცია, ეს არის საბანკო ზედამხედველობა, ეს არის შიდა აუდიტის პრობლემები. ზოგადად ელემენტარულად ანგარიშვალდებულია ეროვნული ბანკი პარლამენტთან და პარლამენტი ამას არ ასრულებს. ამიტომ რეალურად უამრავი პრობლემაა დაგროვებული და რამდენიც მე ვიცი, ნაწილი ადამიანების, რომელიც მათ შორის თურნავას უჭერს ხარს, მიიჩნევს, რომ ის ამ პრობლემებს მოაგვარებს. Და ამიტომ მნიშვნელოვანია დავინახოთ საერთოდ ხედავს თუ არა ამ პრობლემებს თუ არა. იმიტომ რომ თეორიულად ახლა გასაგებია რომ საბოლოო ჯამში ჩემი ხმა არ იქნება გადამწყვეტი ამ სიტუაციაში, მაგრამ უბრალოდ რომ გვესმოდეს სწორი მოლოდინი ჩამოვაყალიბოთ. ამიტომ ჩემთვის მნიშვნელოვანია სანამ საბოლოო დასმას გავაკეთებ, რანაირი ინტუიციაც არ უნდა მქონდეს, რანაირი წინასწარი ინფორმაციაც არ უნდა მქონდეს და მოლოდინები, უბრალოდ ბოლომდე ყველა კითხვა დავსვათ, მივიღოთ პასუხები და მერე ჩამოვაყალიბებ. Მე ხა არ მაქვს იმის ილუზია რომ ახლა ნათია თურნავა რაღაც ისეთ პასუხს გამცემს, რომ ეს ხდება ვარ, მაგარი ყოფილიყავ და გავიქცევი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამის შანსი უნდა მივცე. Თან თუ სწორად ვახსოვ, სანდრო, ეროვნულ ბანკთან დაკავშირებით შენ ფიქრობ, რომ აი იდეალური პოლიტიკა ეროვნული ბანკისთვის საერთოდ იქნება თუ გაუქმდება და არ იარსებებსო, ხომ? ესეთი არის ზოგადად შენი პოზიცია. კი ბატონო, სანდრო, აუცილებლად მინდა კითხო დღეს ღარიბაშვილის მიერ გაკეთებულ განცხადებებზე, სწორედ ეკონომიკასთან დაკავშირებით, მთავრობის ხდომაზე გაკეთებულ განცხადებას გულისხმობ. ქვეყანაში არის პოზიტიური დინამიკა, ჩვენ გვაქვს უპრეცედენტო ეკონომიკური ზრდა. მსოფლიოში ესეთი ეკონომიკური ზრდა ძალიან ცოტა ქვეყანას აქვს. პირველი კვარტალი დავხურე 14%-იანი ეკონომიკური ზრდით, 4 თვეში კი საერთოდ გამოგვივიდა 11%-ო. მოკლედ ძალიან კმაყოფილი იყო პრემიერი, როდესაც აი ამაზე საუბრობდა. გითხარით, რა სიტუაცია არ ხართ კმაყოფილი, ანუ? პრემიერის განცხადება ცოტა კომიკური იყო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს ორნიშნა ეკონომიკური ზრდა, რომელიც კოვიდის ფონზე იყო, ანუ წინასწარ კოვიდის გამო შეზღუდული იყო ეკონომიკური აქტივობა, სახში ვიჯექით მარტივად, რა თქმა უნდა, და ამის ფონზე ქონდა ეს ორნიშნა ეკონომიკური ზრდა. ეხლა გვაქვს 2.6 და არ ვიცი რა არის ამაში სამაყო, პირიქით ეკონომიკურ ჭაობში ვართ.
და მე მგონი უბრალოდ თავმომარჯვის როგორ შეაქოს თავისთავი და ერთად რაღაც უცნაურ განცხადებას აკეთებს. მით უმეტეს რომ როგორც ვაკვირდები ზოგადად ღარიბაშვილი და ზოგი ქართულისტება შეშინებულები არიან ამ ევროინტეგრაციის პროცესში და რაღაც ოპოზიციას აბრალებენ, რაღაც პრობლემები გვაქვს და ეკუპა. სანდრო, რატომ არიან შეშინებულები, რას გულისხმობ? Nu, asta e o problemă. Eurointegrația și opoziția au ieșit scheles, dar opoziția a zăgălat din strâns pasul scheblului, procesul era mai sus, procentul tarobis pasul scheblului, am gândit că acolo și și smacene belia s-a bolojam și da, tu da, acolo de vid, rogoric se vian, tu da, acolo de vid, Și dacă spunem de imitorul Rosu, Rogoski, dar în concretul discuției aici, va ieși de Rodul Bankis, viceprezidentul Sico, Igivega, Aketa, Mamde, economicist, ministrul Alamici, Burtun, Burtun, Itragacev, Slapara, Koben, Rogon, Pascu, Argacev, Raimem, nici nu l-am închit, da. S-a bolojam și este vorba, mi-uti, te-ai strom, mi-sini, Ararian, dar sunt nebuni Rost, or poziția Sica, Ben, Veric Nebian, Sinandul și Amar, Imitrat, Sleva, Pohanași, dar reaul, Gamotis, Romere, aici, Alt Musnaus, s-a silul motive psihice, Ben, Rog, tu turbe, Cengox, Gama ugnebeli economicuri zdarom, ești gari să uriteli eximiatele procente aprilis monacemepit. Aruici, vistu sa izis gama ugnebeli, da vistu sa izis mulodneli, magram aram gunero vine marta, vine spre marta șurdeș ceni. Da, uite, când am odiam tema ze dau sot, că da vrti că itua, mă că tahla, ra gegma gapt, ra tawari sat kmeli tuk, itua biceri, hadet, kuen, egan, ilon nețel și tu storat gau, iki arvici, ce mi storat tu se arigo, axenetrom, pact obruivat, mumaval prezident, vesa obrabi, to este turnava ze, kuit. Anu, kibet, anu, amaze, ce nahet, iko informația, kuen raici, tamaze, ra informația, sot, anu, am tuta sapčost, Europa ziari sau bani. Rătăm cu ei despre. Real urat, nu. Să acum o transliu discuția. Ico, esori ori vacanții români, statoi buliari se ca săpți și întomat sări statoi buli da udes ca sări coșeau se buli romidio de discuția vigahte vodă români banc prezidenti. Da, rogor chans și gnit rat cartul os nebși os nebași și se dalag darom turnavaze gal câte sarcevani. Într-o spășet cu așa aram goniero vin met a adgindă ma săpți și săpți se vrei are naeri ucrei moslevi tar sargel. Factul că dar ne galin arabs monetarul politicazi an zogat români banc politicazi. Ყველა ფერს წვეთს ჩვენი კანონმდებლობით, მათ შორის ეროვნული ბანკის პრეზიდენტი. Ასე რომ მარტო მასში შეიძლება წახვიდეს საბჭოში, თუ უბრალოდ მაღალანაზღაურებადი პენსია გჭირდება, რა ვიცი, 10000 კი. ანუ 2023 წლიდან გონი როცა ეწურება უფლებამოსილებამ გვენეტაძეს. უკაცრავად? ანუ 2023 წლიდან როცა გვენეტაძეს ეწურება გონი უფლებამოსილება, ვარაუდობთ, მოკლედ. კი, ბატონო. კი, სავარაუდოდ ძალიან დიდი ალბათობით 23 წელს პრეზიდენტი იქნება.